Prezidenti, თქვენ ხართ პირველი კაცი საქართველოსში. თქვენი ყველა წინადადება, სიტყვა, თქვენი ბგერა ანალიზდება და მინდა მოგახსენო თქვენ, თქვენი გამონათქვამები ქართველ ხალხზე, ქართველ ერზე. Შემიძლია დაგისახელოთ, სად არის ესა? Ქართველი ხალხი თქვენ დაუნებს შეადარეთ, უაზრო, რომ ძალიან სამწუხაროა, თუ თქვენ ესე აფასებთ საქართველოს მოსახლეობას. Mașina albat arțuina prezentoba gecadrat sa cartulos. Isa suna gitrat